ნუკა? ლაშა? თეკლა? ვასილიჩი! მამა! თქვენ აქ რა გინდათ? დაგვიჭირეს! რაზე? რა ვიცი? ბავშვი სად არის? ბავშვი დავკარგეთ. ბავშვი დაკარგეთ? როგორ დაკარგეთ? თოვლის ბაბუასთან დაგვრჩა. ჩემი ძმა, თქვენ ვაფშე რა სასტამი ხართ? ბავშვი სად არის თქვენი დედამო? გახოცავთ უყველას თქვენი დედამოთხა. ვინ თოვლის ბაბუა თქვენი დედამოთხა? არ დამენახოთ არც ერთი თქვენი დედამოთხა. შენა, იმას უთხარი, რომ ერთი ზარის უფლება გააქვთ რა. მართლა? გეუბნები რა. ვასილიჩი, ხმას ნუ იღებ შენი დედამოთხა. ერთი ზარის უფლება გვაქვს ვასილიჩი. გვაქვს? კი ბატონო. მერე აქამდე ჩუმად რატო ხარ შენი დედა?